სამი მძევალი, რომლებიც 484 დღის განმავლობაში იყვნენ დატყვევებულები ღაზის სექტორში, 1 თებერვლის დილით დაბრუნდნენ ისრაელში. ესენი არიან იარდენ ბიბასი, შმუელ კიტსიგალი და ოფერ კალდერონი. ისინი გაიტაცეს 2023 წლის 7 ოქტომბერს ქფარ აზასა და ნირ ოზის კიბუცებიდან. მათი დაბრუნება მოხდა ჰამასთან გარიგების მეოთხე რაუნდის ფარგლებში. მძევლების გადაყვანა ღაზის სექტორში დილით ადრე დაიწყო ორ სხვადასხვა ლოკაციაზე. ხან იუნისში სამხრეთით და ჯაბალიაში ღაზის ზოლის ჩრდილოეთით. ხან იუნისში ჰამასმა მოამზადა სცენა და შეზღუდა ბრბოს მიახლოება, რათა არ შეექმნათ ქაოსი და თავდასხმების მცდელობები, რაც მანამდე დაფიქსირდა არბელ იეჰუდისა და გადი მოზესის გათავისუფლების დროს. ამჯერად ტერიტორიაზე მხოლოდ ჰამასის ბოევიკები იყვნენ მობილიზებულები. ხან იუნისში პირველები გაათავისუფლეს იარდენ ბიბასი და ოფერ კალდერონი. ისინი ავიდნენ ჰამასის სცენაზე, მათ გადაუღეს პროპაგანდისტული ვიდეოები და შემდეგ წაიყვანეს წითელი ჯვრის მანქანებისკენ. მძევლების გადაცემის ცერემონია აქ ხანმოკლე და მწირი იყო. საზეიმო სცენა ასევე მოეწყო ღაზის სექტორის პორტში, ჩრდილოეთით, სადაც დაახლოებით 11-ის ნახევარზე მოხდა შმუელ კიტსიგალის გათავისუფლება. ის გადასცეს წითელი ჯვრის წარმომადგენლებს. ისიც თავისი ფეხით ავიდა სცენაზე, თუმცა შედარებით გაჭირვებით, რაც კადრებიდან კარგად ჩანს. აქ პორტში ცერემონია უფრო ხალხმრავალი იყო, თუმცა შედარება წინა გაცვლის პროცესებთან შედარებით არც კი შეიძლება. წითელი ჯვრის წარმომადგენლებმა მძევლები გადაიყვანეს შაბაქისა და ცაჰალის პოზიციებზე, იქიდან კი ისინი გაემგზავრნენ რეიმში, სადაც შექმნილია სპეციალური მიმღები პუნქტი. იქ მძევლებს ელოდებოდნენ ოჯახის წევრები და ექიმები. ამის შემდეგ კი უკვე მოხდა მძევლების ვერტმფრენებით გადაყვანა საავადმყოფოებში. რაც შეეხება ტერორისტებს, რაუნდის ფარგლებში ისრაელის ციხეებიდან 183 პატიმარი გაათავისუფლეს, მათგან 18 იხდიდა უვადო პატიმრობას, 54 ხანგრძლივს, 111 კი დაკავებული იყო 2023 წლის 7 ოქტომბრის თავდასხმების შემდეგ. და ვინ არიან გათავისუფლებული მძევლები? იარდენ ბიბასი, 35 წლის, შირის ქმარი და 2 წითურას, პატარა ქფირის და არიელის მამა. მათ შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე მწირია და ფაქტობრივად არ არსებობს. წინა კვირას ცაჰალის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ დიდი შეშფოთებაა დედისა და მისი შვილების ბედთან დაკავშირებით. 2 წითურა ბავშვი, რომლების გატაცებაც ტერორისტებმა ვიდეო კამერებით გადაიღეს და შემდეგ გამოაქვეყნეს, მძევლების გათავისუფლების ბრძოლის სიმბოლოდ იქცა. გატაცების დროს ქფირი იყო 9 თვის, არიელი კი 4 წლის. 65 წლის შმუელ კიტსიგალი, რომელიც ასევე არის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, გაიტაცეს მეუღლე ავივასთან ერთად კიბუც ქფარ აზადან 2023 წლის 7 ოქტომბერს. წყვილი ამ კიბუცში 42 წელი ცხოვრობდა. ავივა გაათავისუფლეს ჰამასთან შეთანხმების ფარგლებში 2023 წლის ნოემბერში და მას შემდეგ ის იბრძოდა ქმრის დაბრუნებისთვის. და მესამე გათავისუფლებულია ოფერ კალდერონი, ისიც ორმაგი მოქალაქეობის მქონეა, მას აქვს საფრანგეთის მოქალაქეობაც. 54 წლის იუბილე მან ტყვეობაში აღნიშნა. ამჟამად ღაზის სექტორში 79 მძევალი რჩება, ცოცხალი და მკვდარიც. გაცვლის შემდეგი რაუნდი ჩანიშნულია მომდევნო შაბათს.